მოგი სალმებით, ვაგრძელებ სალექციო კურსს საგანში საკორპორაციო სამართალი და კორპორაციული მართვა. წარმოგიდგენთ მესამე ვიდეო ლექციას. აღნიშნული ლექციის სტრუქტურა შემდეგია. პირველ რიგში მოკლედ მოვიხილავ წინა ლექციას ტრადიციულად. შემდეგ კი გადავალთ უკვე მიმდინარე ლექციის ორ მნიშვნელოვან საკითხზე. პირველი საკითხი არის საქართველოს კანონი მეწარმეთა შესახებ, მისი წარმოშობა და განვითარება. ვისაუბრებ მისი განვითარების მნიშვნელოვან ეტაპებზე. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ასევე მიმდინარე ლექციაზე დავფარავთ, ეს არის მეწარმე სუბიექტის რეგისტრაცია. აგი მოკლედ მიმოვიხილოთ ის ძირითადი საკითხები, რომელიც წინა ლექციაზე განვიხილეთ. ჩვენ წინა ლექციაზე ვისაუბრეთ იურიდიული პირის ცნებაზე და სახეებზე. კერძოდ განვიხილეთ იურიდიული პირის ცნება, როგორც ის მოცემულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. ასევე ერთმანეთისგან გავმიჯდეთ ერთის მხრივ საჯარო სამართლის იურიდიული პირები, ხოლო მეორე მხრივ კერძო სამართლის იურიდიული პირები. ასევე განვასხვავებთ კომერციული და არაკომერციული იურიდიული პირები. შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისდებულებებზე და განმარტეთ, თუ რას ნიშნავს სამეწარმეო საქმიანობა, ვინ არიან მეწარმე სუბიექტები მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად. ახლა კი უკვე უშუალოდ მიუბრუნდეთ დღევანდელი ლექციის თემას, მესამე ვიდეო ლექციის თემას. პირველი თემა არის მეწარმეთა შესახებ კანონის წარმოშობა და განვითარება. ზოგადად სამეწარმეო სამართლის წარმოშობა და შემდგომი განვითარება საქართველოში. მოგახსენებათ, საბჭოთა კავშირის დროს მეწარმე სუბიექტები როგორც ასეთი არ არსებობდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ სამეწარმეო საქმიანობა მთლიანად სახელმწიფოს მიერ იყო მონოპოლიზებული და ამ სფეროში მაქსიმალურად იყო შეზღუდული კერძო ინიციატივის, როგორც ასეთი როლი, ხოლო თანამედროვე სამეწარმეო სამართალი, თანამედროვე საკორპორაციო სამართალი კი სწორედ კერძო პირების ინიციატივას ეფუძნება, სწორედ კერძო პირთა და ქონების გაერთიანება წარმოადგენს სამეწარმეო სამართლის ყურების საგანს. იქიდან გამომდინარე, რომ ამგვარი რამ საბჭოთა პერიოდში აღარ არსებობდა, ერთადერთი რაც შეიძლება ჩაითვალოს განკუთვნილ წინამორბედად მეწარმე სუბიექტისა, ეს შეიძლება იყოს კოლმეურნეობა. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ კოლმეურნეობებში ხდებოდა ადამიანთა შრომის განკუთვნილი ორგანიზება, როდესაც ადამიანები ერთობლივად შრომობდნენ, აღწევდნენ დასახულ მიზანს. და ეს იყო სხვადასხვა სფეროში, მაგალითად სოფლის მეურნეობაში თუ ინდუსტრიაში თუ ასე შემდეგ. ანუ შეიძლება იყოს ძალიან უხეში შედარება, მაგრამ თუ რაიმე შეიძლება წააგავდეს მეწარმე სუბიექტ საბჭოთა კავშირის დროს, ეს შეიძლება იყოს კოლმეურნეობა, ვინაიდან სწორედ კოლმეურნეობებს ჰქონდათ გარკვეული ორგანიზებული სტრუქტურა. თუმცა მას შემდეგ რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, ერთ-ერთი პირველი კანონი, რომელიც მიღებული იქნა, ეს იყო სამეწარმეო საქმიანობის საფუძვლების შესახებ. აღნიშნული კანონი მიღებული იქნა 1991 წელს, ძალიან მალე დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. ეს გაპირობებული იყო ძალიან კონკრეტული ფაქტორებით, კერძოდ მას შემდეგ რაც ჩაისახა კერძო საკუთრება და ეკონომიკა გადაერთო საბაზრო ეკონომიკის საწყისებზე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო შესაბამისი რეგულირება სამეწარმეო საქმიანობის, რათა სახელმწიფოს წაეხალისებინა ამგვარი საქმიანობა, უფრო სწრაფად გადასულიყო საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე და უფრო სწრაფად მიიღო იგივე ეკონომიკური მოგება. როგორც ვახსენეთ, 1991 წელს იქნა აღნიშნული კანონი მიღებული, მან განამტკიცა სამეწარმეო საქმიანობის ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმები. უნდა აღინიშნოს, რომ 10 ფორმა, 10 ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმა სამეწარმეო საქმიანობისა იყო განსაზღვრული აღნიშნული კანონით. შედარებისათვის დღევანდელ მეწარმეთა შესახებ კანონში გვხვდება 5 ფორმა, რომელსაც აქვს იურიდიული პირის სტატუსი, ხოლო ასევე და პლუს ინდივიდუალური მეწარმე, ხოლო 91 წლის კანონით 10 სხვადასხვა ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმა, ანუ 10 სხვადასხვა მეწარმე სუბიექტი იყო ეთვალისწინებული. და უფრო მეტიც, კანონი თვალისწინებდა, რომ ეს არ იყო ამომცურავი ჩამონათვალი, ანუ ადამიანებს შეეძლოთ დაეარსებინათ ისეთი მეწარმე სუბიექტი, რომელიც არ იყო ერთ-ერთი ამ 10-დან. უბრალოდ, თქვათ, შეეძლოთ თქვათ ამ ორი მათგანისათვის, ორი ტიპისთვის დამახასიათებელი ნიშნები გაერთიანებინათ და ისეთი მეწარმე სუბიექტი დაეარსებინათ. ასევე საინტერესოა ის, რომ აღნიშნული კანონი არეგულირებდა მეწარმეობასთან დაკავშირებულ კონსტიტუციურ, ადმინისტრაციულ და სამოქალაქო საკითხებს. ანუ აღნიშნულმა კანონმა მიზნად დაისახა მთელი იმ სფეროს კოდიფიკაცია, რომელიც დაკავშირებული იყო მეწარმე სუბიექტის საქმიანობასთან.
იგივე სამოქალაქო ურთიერთობები, რომელიც აუცილებელია სამეწარმეო საქმიანობისათვის, ადმინისტრაციული ურთიერთობები, ყველა ამ შესაბამისი ნორმების კოდიფიკაცია დაისახა ამ კანონმა მიზნად. ესეც განსხვავდება დღევანდელი კანონიდან. დღევანდელი კანონი მხოლოდ ეხება მეწარმე სუბიექტების ორგანიზაციულ სამართლებრივ საკითხებს, ხოლო ის ფაქტი, რომ მაგალითად მეწარმე სუბიექტი დებს სამოქალაქო სამართლებრივ ხელშეკრულებას, ეს ფაქტი და ამგვარი ხელშეკრულებები ჩვეულებრივ დღეს უკვე რეგულირდება სამოქალაქო კოდექსში. თუმცა სწორედ ეს ორი მნიშვნელოვანი საკითხი იყო განსხვავება 1999 წელს მიღებულ კანონსა და შემდგომში უკვე 1999 წელს მიღებულ კანონს შორის. და სწორედ დღევანდელი მეწარმეთა შესახებ კანონი მიღებულ იქნა 1994 წელს, ისიც ერთ-ერთი პირველი ასე ვთქვათ, ეს ყველაზე ძველი ნორმატიული აქტია, რომელიც დღესაც აქტიურად გამოიყენება და აქტიურად ასე ვთქვათ არეგულირებს მეწარმე სუბიექტების სამეწარმეო საქმიანობას. განვიხილოთ დღევანდელი მეწარმეთა შესახებ კანონი. მან ის როგორც ვახსენეთ 1994 წელს იქნა მიღებული და დღემდე ამ 18 წლიანი ისტორიის განმავლობაში ძალიან ბევრი ცვლილება განიცადა. ეს არ იყო ტექნიკური ხასიათის ცვლილებები, ძირითადად ეს არ იყო ტექნიკური ხასიათის ცვლილებები, ძირითადად იყო მასშტაბური ცვლილებები და ამ ლექციის მიზანი იქნება სწორედ ამ ცვლილებებში ნახოთ გარკვეული ტენდენცია, ანუ მეწარმეთა შესახებ ამ 18 წლიანი ისტორიის განმავლობაში რა ტენდენცია შეიძლება შეინიშნოს მისი განვითარებისა. მეწარმეთა შესახებ კანონი, ისე როგორც ყველა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნორმატიული აქტი, შედგება ზოგადი და კერძო ნაწილებისაგან. ზოგადი ნაწილები არის ის მუხლები, რომელიც ეხება ყველა მეწარმე სუბიექტს, ხოლო შემდეგ კერძო ნაწილებში კი ხვდებით კონკრეტული მეწარმე სუბიექტისათვის დამახასიათებელ ნორმებს. ზოგადი ნაწილი, ანუ მეოცე მუხლამდე არის ზოგადი ნაწილი მეწარმეთა შესახებ კანონისა და ხვდებით ისეთ ასე ვთქვათ ზოგად დებულებებს, როგორიცაა მაგალითად კომპანიის რეგისტრაცია, კომპანიის ხელმძღვანელობა და წარმომადგენლობა, რავალ დებულებები აქვთ აქციონერებს, ანუ ზოგადი ვალდებულებები, რაც საერთოა ყველა მეწარმე სუბიექტისათვის. კიდევ ერთხელ გამიმეორებთ, რომ 91 წლის კანონისაგან განსხვავებით 94 წელს მიღებულმა მეწარმეთა შესახებ კანონმა უკვე შემოგვთავაზა ნუმერუს კლაუსუსის პრინციპი მეწარმე სუბიექტებთან დაკავშირებით, ანუ მან შემოგვთავაზა მეწარმე სუბიექტების ამომცურავი ჩამონათვალი. ანუ თუ პირს სურს მეწარმე სუბიექტის დაფუძნება, ის ვალდებულია აერჩიოს იმ ფორმატთაგან ერთ-ერთი, რომელიც მოცემულია მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონში. დღევანდელი მდგომარეობით ეს არის ხუთი იურიდიული პირის სტატუსით მქონე მეწარმე სუბიექტი და პლუს ინდივიდუალური მეწარმე, ხოლო თავდაპირველ რედაქციაში ამ ხუთს კიდევ ემატებოდა სახაზინო საწარმო, რომელიც იყო ისეთი მეწარმე სუბიექტი, რომელიც ძირითადად გამოიყენებოდა იმ საწარმოებში, რომელშიც სახელმწიფობდა 100%-იან წელს. რა შეიძლება იყოს ზოგადად ამ ნუმერუს კლაუსუსის წესით რეგულირების, ანუ ამომთრავი ჩამონათვლის შემოთავაზების დადებითი და უარყოფითი მხარეები. დადებითი მხარე შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ ეს ხთავაზ გაკოლ განჩვეტადობას, ანუ როდესაც ჩვენ გავიგებთ, რომ რომელიმე კონკრეტული პირი თქვა დაფუძნებულია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ფორმით, ჩვენ უკვე ვიცით ის ძირითადი დებულებები, რომელიც გამოიყენება აღნიშნული ფორმის მეწარმე სუბიექტის მიმართ. ხოლო თუ აღნიშნული პრინციპი არ იქნებოდა, ნუმერუს კლაუსუსის პრინციპი არ იქნებოდა, ამგვარ შესაძლებლობას მოკლებული იქნებოდა თითოეული ადამიანი, იმიტომ რომ ყველა შეეძლებოდა თავის ინტერესების შესაბამისად დაეფუძნებინა მეწარმე სუბიექტი და იმისათვის, რათა ზოგადი შთაბეჭდილება შექმნოდა ამ მეწარმე სუბიექტში არსებული სამართლებრივი ურთიერთობების მისი სუბიექტების შესახებ, აუცილებელი იქნებოდა ჩაგვეხედა მისი წესდებისთვის და ამგვარად მიგვეღო ინფორმაცია. შეხება უარყოფითი მხარეს, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს ამგვარი პრინციპისა, ანუ ამომცურავი ჩამონათვლის პრინციპისა, არის ის, რომ ეს გარკვეულწლად ზღუდავს მეწარმე სუბიექტების თავისუფლებას. მათ შეიძლება არაკმაყოფილებდეთ ის არჩევანი, რომელსაც თავადოს მეწარმეთა შესახებ კანონი და სულ რაღაც განსხვავებული მეწარმე სუბიექტის დაარსება, რომელიც მაგალითად გააერთიანებს მაგალითად შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების და სხვა საზოგადოების, მაგალითად კოოპერატივის ნიშნებს. სანამ გავავრცელებდეთ მეწარმეთა შესახებ კანონის განვითარებაზე საუბარს, მინდა გავამახვილო ყურადღება იმ მეწარმე სუბიექტებზე, იმ ტიპის მეწარმე სუბიექტებზე, რომლებიც განვითარების გარკვეულ ეტაპზე იყო მეწარმეთა შესახებ კანონში, თუმცა დღეს ისინი არ გვხვდება.
სახელმწიფო საწარმოზე მოგვიანებით უკვე ვისაუბრე, კიდევ დავამატებ რამდენიმე წინადადებას. სახელმწიფო საწარმოზე ერთად გამოიყენებოდა იმ მეწარმე სუბიექტების საქმიანობაში, რომელშიც 100% წინასწრებელი იყო სახელმწიფო, თუმცა შემდეგ აღნიშნული მეწარმე სუბიექტის ფორმა იქნა გამოღებული მეწარმეთაში სახელმწიფო კანონის საქართველოს კანონიდან. ჩემი აზრით, სრულიად გასაგები მიზეზების გამო იქნა გამომდინარე, რომ სახელმწიფო კერძო ურთიერთობებში გამოდის კერძო სუბიექტი, ალბათ არ იყოს იმის საჭიროება, რომ რაღაც განსაკუთრებული, განსხვავებული მეწარმე სუბიექტი ფორმით ყოფილიყო რეგისტრირებული ის საწარმოები, სადაც სახელმწიფო 100%-იან წილს ფლობს, და დღესდღეობით ამგვარი საწარმოები ჩვეულებრივ რეგისტრირდებიან იმ მეწარმე სუბიექტების სახით, რაც შევანიშნავთ კერძო სუბიექტებს, მაგალითად შეზღუდული პასუხისმგებლობის კომპანიის, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების სახით, სააქციო საზოგადოების სხვა სახით ან ნებისმიერ სხვა სახით. მეორე უფრო საინტერესო მაგალითი ეს არის სამეწარმეო ამხანაგობის მაგალითი. რამდენიმე წლის წინ, 3-4 წლის წინ, მეწარმეთაში სახელმწიფო კანონში შემოღებული იქნა მეწარმე სუბიექტი სამეწარმეო ამხანაგობა. რას ნიშნავდა სამეწარმეო ამხანაგობა? პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არ უნდა აგვერიოს ბინადმე საკუთრეთ ამხანაგობაში, რომელიც გათვალისწინებულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. სამეწარმეო ამხანაგობა აბსოლუტურად განსხვავებული ინსტიტუტი გახლდათ. ამგვარი ინსტიტუტი აქტიურად გამოიყენება მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში და მას იცნობენ joint ventures-ის სახელით. რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავდა სამეწარმეო ამხანაგობა? თუ ორ სუბიექტს არ აქვს შეხება, ესენი იქნებოდნენ ფიზიკური თუ იურიდიული პირები, სურვილი ჰქონდათ, რომ ერთობლივი საქმიანობა კონდეთ, ან თქვა რაღაც პროექტში ერთობლივად მიიღოთ მონაწილეობა, ერთობლივად შეესრულებინათ რაიმე სამუშაო, მათ შეეძლოთ დარეგისტრირებულიყვნენ სამეწარმეო ამხანაგობის ფორმით, სადაც ისინი ერთმანეთს შორის დადებული ხელშეკრულებით განსაზღვრავდნენ მათ უფლებებსა და ვალდებულებებს. სამეწარმეო ამხანაგობა არ წარმოადგენდა იურიდიულ პირს, თუმცა მისი რეგისტრაცია სავალდებულო გახდა მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონის თანახმად. თუმცა შემდეგ გამომდებელმა გადაწყვიტა, რომ ამოიღო, ასე ვთქვათ, მეწარმე სუბიექტთა სი და სამეწარმეო ამხანაგობა და მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონში, კანონის დღევანდელ რედაქციაში ის უკვე აღარ გვხვდება. ახლა გადავიდეთ სხვა მნიშვნელოვან ცვლილებებზე, რომელიც მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონმა განიცადა დღემდე, 1994 წლიდან დღემდე. შემდეგ სლაიდებში გამოყოფილი მაქვს რამდენიმე ასეთი მნიშვნელოვანი მაგალითი. მაგალითად, მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონის მეორე მუხლის მეოთხე პუნქტი ითვალისწინებდა, რომ ის ყველა საწარმო გარდა კოოპერატივისა, რომელშიც არის 50-ზე მეტი პარტნიორი, უნდა ჩამოყალიბდეს მხოლოდ სააქციო საზოგადოების ფორმით. ახლა რა იყო ამგვარი ნორმის მიზანი? ამგვარი ნორმის მიზანი გახლავთ ის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ სააქციო საზოგადოების საქმიანობაში უფრო მეტია კანონისმიერი დებულებები, ანუ უფრო მეტია გარკვეულწილად კანონმდებლობის დადგენილი შეზღუდვები, სამეწარმეო მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონი ითვალისწინებდა, რომ თუ კომპანიას სიდიდე, ასე ვთქვათ, უხეშადობლად იმდენად დიდია კომპანია, რომელსაც 50-ზე მეტი პარტნიორი აქვს, ის ყავს ის სავალდებულოდ უნდა დარეგისტრირებული იყოს სააქციო საზოგადოების ფორმით. დღეს ეს ამგვარი ჩანაწერს ვერ ვნახავთ მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონში და ეს შეიძლება ჩაითვალოს ერთ-ერთ ნაბიჯად მეწარმეთაში სახელმწიფო კანონის ზოგადად ლიბერალიზაციის გზაზე. დღევანდელი რედაქციით მეწარმეთაში სახელმწიფო საქართველოს კანონი მიიჩნევს, რომ ამგვარი ვალდებულება არ არის მიზანშეწონილი და კომპანიებმა, მიუხედავად იმისა, მას 50-ზე ნაკლები თუ მეტი პარტნიორი ეყოლება, თვითონ უნდა გადაწყვიტოს მეწარმე სუბიექტის ის ფორმა, რომლითაც სურს მას საქმიანობა. გადავიდეთ შემდეგ ჩანაწერზე, რომლის თანახმადაც სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოების პარტნიორი და კომანდიტური საზოგადოების კომპლემენტარი შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ ფიზიკური პირი. აღნიშნული ნორმის მიზანი გახლდათ ის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ სოლიდარული პასუხისმგებლობის პარტნიორი და კომანდიტური საზოგადოების კომპლემენტარი საზოგადოების ვალდებულებებისათვის მთელი თავისი ქონებით პირადად აგებენ პასუხს, ფიზიკურ თუ ისეთ იქნებოდნენ ფიზიკური პირები, მას ექნებოდა, ასე ვთქვათ, მეტი მოტივაცია, ის უფრო დაზარალდებოდა იმ შემთხვევაში, თუ მას მოუწევდა პასუხისმგებლობა თავისი ქონებით, ანუ გარკვეულწილად შესრულდებოდა სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოებისა და კომანდიტური საზოგადოების შემთხვევაში კომპლემენტარისათვის დადგენილი ვალდებულებების მიზნები. თუმცა კანონმდებლის დღევანდელი რედაქციით ეს ვალდებულებაც არ არის სავალდებულო და სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოების პარტნიორი, ისევე როგორც კომანდიტური საზოგადოების კომპლემენტარი, არ არის სავალდებულო, რომ იყოს ფიზიკური პირი. გადავიდეთ შემდეგ ჩანაწერზე, რომელიც ასევე იყო მეწარმეთაში სახელმწიფო კანონში, ეს შეეხებოდა საწესდებო კაპიტალს. კერძოდ გასაზრული იყო რაღაც ოდენობა საწესდებო კაპიტალისა, რომლის შეტანის გარეშე შეუძლებელი ახდებოდა მეწარმე სუბიექტის
დაფუძნება, მაგალითად საერთო საზოგადოების შემთხვევაში იყო 2000 ლარის მოთხოვნა, რომ 2000 ლარი უნდა ყოფილიყო საწესდებო კაპიტალი. ხა რა არის საწესდებო კაპიტალის ფუნქცია? ფუნქცია არის ის თან სოფლიოში ის გამოიყენება იმ მიზნით, რომ გარკვეული ვალდება, რომ მან გარკვეულწოდ გარანტია ის იყოს გარკვეულწოდ გარანტორი იმისა, რომ გარკვეული ვალდებულებები, რომელიც ამ საერთო საზოგადოებას ამ მეტამე სუბიექტს წარმოეშობა კრედიტორების წინაშე, იყოს დაფარული საწესდებო კაპიტალიდან, იმ შემთხვევაში თუ საერთო საზოგადოებას არ შესწევს, არ შეუძლია მისი ამ ვალდებულებების შესრულება. თუმცა აქტიური დისკუსია მიმდინარეობდა იმაზე, რომ 2000 ლარიანი მოთხოვნა არ შეიძლება ჩაითვალოს საკმარისად იმისათვის, რომ ვინმეს ვალდებულება შესრულდეს, რომელიმე კრედიტორის წინაშე აღებული ვალდებულება შესრულდეს, და ეს წარმოადგენდა მხოლოდ ფორმალურ მოთხოვნას, რომელიც შეიძლება დაავადმყოფებელ გარემოებად ჩათვლილი იყო მეწარმე სუბიექტების დასაფუძნებლად. ხოლო მეწარმე თანაშთახ საქართველოს კანონის მიზანი სწორედ ის უნდა ყოფილიყო, რომ რაც შეიძლება მეტი მეწარმე სუბიექტი დაფუძნებულიყო, რაც შეიძლება გააქტიურებულიყო სამეწარმეო საქმიანობა, მეტი ჩართულიყო, მეტი სუბიექტი ჩართულიყო პროცესში, გამძაფრებულიყო კონკურენცია და ასე შემდეგ. რაც შეეხება საერთაშორისო გამოცდილებას ამჟამად დაკავშირებით, ხვდებით ქვეყნებს, სადაც საწესდებო კაპიტალი სავალდებულო არ არის, მაგალითად ამერიკაში, დელავერის შტატში, რომელსაც ყველაზე განვითარებული კორპორაციული მართვის სისტემა აქვს, ამგვარი მოთხოვნა საწესდებო კაპიტალისა არ არის, მაგრამ მაგალითად შვეიცარიაში, გერმანიაში თუ ვერ დაასებთ იურიდიულ პირს განსაკუთრებით შეზღუდულ დასაზოგადოების საზოგადოებასა და სააქციო საზოგადოების ფორმით, თუმცა საწესდებო კაპიტალი არ აქვს. კიდევ ერთი მოთხოვნა, რომელიც ამ შემთხვევაში კონკრეტული მეტარმე სუბიექტის სააქციო საზოგადოების შემთხვევაში ითვალისწინებდა მეტარმე თანაშთახებს საქართველოს კანონი, ეს იყო, რომ სააქციო საზოგადოებას უნდა ხოლოდა როგორც სამეთვალყურეო საბჭო, ასევე დირექტორთა საბჭო, ანუ ორშრიანი მენეჯმენტი. დღევანდელი მდგომარეობით კი ამგვარი ვალდებულებას კანონდებელი არ ითვალისწინებს. რა თქმა უნდა, მეტარმე სუბიექტს შეუძლია ყავდეს სამეთვალყურეო საბჭო და დირექტორთა საბჭო, თუმცა ამგვარი ვალდებულება კანონდებლობით დადგენილი არ არის. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ არის გარკვეული სუბიექტები, რომელსაც ეს ვალდებულება კვლავ აქვთ, მაგალითად კომერციული ბანკები, რომლებიც ვალდებულნი არიან ქონდეს როგორც სამეთვალყურეო საბჭო, ასევე დირექტორთა საბჭო. ამ ცვლილებები, რომლებიც განვიხილეთ, გვაძლევს რამდენიმე დასკვნის საფუძველს, რომ შევაფასოთ მეწამეთა შესახებ კანონის გამვითარების დინამიკა 1995 წლიდან დღემდე. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველაზე თვალშისაცემია, ეს არის, რომ პირველადი რედაქცია ამ სრული კანონისა და დღევანდელი რედაქცია სწორედ იმით განსხვავდება, რომ მიღებიდან დღემდე მნიშვნელოვანი ლიბერალიზაცია მოხდა ამ სრული კანონმდებლობის მეწამეთა შესახებ კანონის. კერძოდ, როცა ვთავრობ ლიბერალიზაციაზე, გულისხმობ იმას, რომ კანონმდებლობით ძალიან ცოტაა დღევანდელ მეწამეთა შესახებ კანონში ისეთი დებულებები, სადაც კანონმდებელი არჩევანს არ უტოვებს სუბიექტებს, დაფუძნებლებს, არის გარკვეული მოთხოვნები, რომლებიც შესაძლებლად სავალდებულოა, თუმცა კანონმდებლობით დადგენილი მოთხოვნების უმეტესობა შეიძლება შეიცვალოს წესდებით, ანუ პარტნიორთა შეთანხმებით წესდებით, ანუ აქვს ეგრეთ წოდებული დეფოლტ რულების ფორმა. Default rule, ეს არის ინგლისური ტერმინი, გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც კანონმდებელი ადგენს გარკვეულ მოთხოვნას, თუმცა სუბიექტებს, ანუ ვისაც მიმართება ის გამოიყენება ამ სრული მოთხოვნა, შეუძლიათ შეთანხმდნენ ამ მოთხოვნადგენილ წესზეგან განსხვავებულ წესზე. შესაბამისად, გაიზარდა წესდების როლი, პარტნიორთა შეთანხმების როლი და პარტნიორებს, რომლებიც დაფუძნებლები არიან კონკრეტული მეწარმე სუბიექტის, უფრო მეტი თავისუფლება მიეცათ, რათა თვითონ დაარეგულირონ თავიანთი საქმიანობა, თვითონ ერთმანეთთან შეთანხმებით მოაგვარონ ის სამართლებრივი ურთიერთობები, რაც შემდეგ მათი საქმიანობისას იჩენს თავს. შესაბამისად, ანუ როდესაც გაიზარდა სუბიექტთა როლი, როდესაც გაიზარდა მათი არჩევანის როლი, შესაბამისად შემცირდა კანონმდებლის როლი, კანონმდებლობის როლი, და სულ უფრო მეტ საკითხში კანონმდებელი შესაძლებლად სავალდებულო ნორმებს არადგენს, ის გარკვეულწოდ რეკომენდაციის სახით სთავაზობს გარკვეულ რეგულირებას მეწარმე სუბიექტებს. თუ მეწარმე სუბიექტები არ დაადგენენ განსხვავებულ შესაბამისად გამოიყენება კანონმდებლობით დადგენილი მოთხოვნა, თუმცა მეწარმე სუბიექტებს შეუძლიათ დაადგინონ განსხვავებული წესი, სწორედ ეს წესი გამოიყენონ მათ საქმიანობაში. ანუ 1995 წლიდან დღემდე შეიძლება ითქვას, რომ მეწამეთა შესახებ საქართველოს კანონი გახდა გაცილებით უფრო ლიბერალური და გაცილებით უფრო მეტ თავისუფლებას ანიჭებს იმ სუბიექტებს, რომლებიც ჩართულნი არიან ამ პროცესში, მეწამე სუბიექტების საქმიანობის პროცესში.